Комкартвис губернатор Магригол Немсадзе муадгилестан эртад самхарео администрациашиц арматебул курс дамтавребулс Шермадин Осадзе суммас пинзла. Харис губернаторма Шермадин Осадзе магали академиури мострабиса да михцеули арматебистуис. Холо миси масавлеблеби педагогиури сакмианобистуис сигелебит да аджилдова. Руставелма студентма соплиос финансур центрши Лондони сапондо биржазе сагзури мойбова. Осадзе мимдинаре цэлс Руставис меоре саджаро школа дамтавра да 100%-იანი гранტით საქართველოს ბანკის უნივერსიტეტში ჩაირიცხა. Სტუდენტი კონკურსში გამარჯვებულ 4 მონაწილესთან ერთად გაერთიანებულ სამეფოში რამდენიმე თვეში გაემგზავრება. Ჩვენ სტუმრად ყავდა დავაჯილდოვეთ ერთ-ერთი ყველა წარმატებული სტუდენტი შემადინ ოსაძე, რომელმაც გარდა იმისა, რომ 100%-იანი гранტით მოეწყო საქართველოს უნივერსიტეტში, საქართველოს ბანკის უნივერსიტეტში, აგრეთვე მოიპოვა ლონდონის სამფლობელო ბირჟაზე გამგზავრების უფლება, ეს ძალიან დიდი სტიმული არის და წარმატების მანიშნებელი არის და მე მოხარულია ზოგადად რომ რუსთავიდან ქვემოქართლში წარმატებული ახალგაზრდები იზრდებიან და ჩვენ ყველანაირ ხელს შევუწყოთ მაგათ მომავალ განვითარებისთვის. მომავალის გეგმები არის ის რომ ჯერ განათლება უნდა მივიღო და უნდა გავხდე ჩემი საქმის პროფესიონალი და რაც შეიძლება მაღალ დონეზე მივიღო ის განათლება რომელსაც ვაპირებ და ნუ წარმატება არის გამოს დღეს საქმოვედი არის ის რომ ლონდონში მოვიგე საგზური საფონდო ბირჟაზე მათემატიკის ოლიმპიადიდან და საქართველოს ბანკის უნივერსიტეტმა გადმოგცა ეს საგზური.